Ევროკავშირ საქართველოს შორის დოკუმენტის მიღება ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციული წინადადებების გამო ვერ მოხერხდა. ამის შესახებ პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ვიქტორ დოლიძემ განაცხადა. მისი თქმით, ბრიუსელში ნაციონალური მოძრაობის დელეგაციამ წამოჭრა ინიციატივა, რომ დოკუმენტში ჩაწერილი იყო ერთი მუხლი საქართველოში პოლიტიკური დევნისა და 8 თებერვალს პოლიციის უმოქმედობის შესახებ, რასაც უმრავლესობა არ დაითანხმა. Წუხაროთ დოკუმენტზე შეჯერება ვერ მოხერხდა, მაგრამ ამის მიზეზი იყო მხოლოდ და მხოლოდ შიდა უთანხმოება დელეგაციებს შორის და ეს ერთხელ და სამუდამოდ ამას მე მგონი წერტილი უნდა დაესვას, იმიტომ რომ დესტრუქცია ყოველგვარი არის ძალიან ცუდი ბუნებრივია, მით უმეტეს ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვან საკითხებს შეეხება ევროკავშირთან მიმართებაში.